Санам ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ სტუმართან გადავინაცვლებთ, განახებთ რამდენიმე ტვიტს, სადაც საუბარია ასეთ ჭარბტენიან ტერიტორიებზე, ანუ დაჭაობებულ ტერიტორიებზე და მათ მნიშვნელობაზე. Მაგალითად, ევროკომისიის კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლის განყოფილების ტვიტერის ანგარიში აქვს პოსტ, სადაც ნათქვამია, რომ ჭარბტენიანი ტერიტორიები ძალიან დიდ როლს ასრულებს, მაგალითად, ქალაქების წყლით მომარაგებაში, ის ასევე შთანთქავს და ინახავს ნახშირორჟანგს, ის ასევე გვიცავს ექსტრემალური კლიმატური მოვლენებისგან. Ასევე მაგალითად გაეროს ტვიტს განახებთ, სადაც ნათქვამია, რომ ბოლო 100 წლის განმავლობაში ბუნებრივი ჭარბტენიანი ტერიტორიების 70% დაკარგა დედამიწამ, რასაც ასევე მოჰყვა მტკნარი წყლის სახეობების მნიშვნელოვანი შემცირება. ასევე განახებთ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ გამოქვეყნებულ პოსტს, სადაც ვკითხულობთ, რომ დღეს აღნიშნავთ კოლხეთის ეროვნულ პარკს, რამსარის კონვენციით აღიარებულ მსოფლიო მნიშვნელობის ჭარბტენიან ტერიტორიას. ხოლო ახლა კი ეთერში გვერდება დაცული ტერიტორიების სააგენტოს დაგეგმვისა და განვითარების სამსახურის უფროსი ნატო სულთანიშვილი. ნატო, დიდი მადლობა ეთერში ჩართვისთვის. მინდა კითხოთ, რომ გვესაუბროთ საქართველოში არსებულ ჭარბტენიან ტერიტორიებზე, რითია ისინი უნიკალური და რა მნიშვნელობის მატარებელია ისინი? დიდი მადლობა მოწვევისთვის. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ და ჩვენს მაყურებელს. როგორც უკვე აღნიშნეთ, დღეს 2 თებერვალს მსოფლიო აღნიშნავს ჭარბტენიანი ტერიტორიების დაცვის დღეს და შესაბამისად საქართველოს უერთდებით, რა თქმა უნდა, ვინაიდან გაგვაჩნია ეს უნიკალური საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიანი ტერიტორიები, რომლებიც წარმოდგენილი არის საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე. ის, რომ მსოფლიოში აღინიშნება საერთაშორისო დღე ჭარბტენიანი ტერიტორიებისა, ეს უკვე მოწმობს, რომ ქვეყნები შეთანხმდნენ იმ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჭარბტენიანი ტერიტორიების არსებობა და მისი, ასე ვთქვათ, ხანგრძლივ გრძელვადიან პერსპექტივაში მოვლა, პატრონობა იმისათვის, რომ დიდი ხნის განმავლობაში მსოფლიოს გააჩნდეს ესეთი უნიკალური ტერიტორიები. შესაბამისად, 1971 წელს უკვე ქალაქ რამსარში, ირანში მოეწერა ხელი შეთანხმებას, კონვენციას საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიანი, განსაკუთრებით კი წყლის ფრინველთა საბინადროდ ვარგისი ტერიტორიების შესახებ და შესაბამისად ის ქვეყნები, რომლებიც წარმოდგენილი არიან ასეთი უნიკალური ტერიტორიებით, ერთიანდებიან და ხელს უწყობენ ასეთ ტერიტორიების დაცვასა და შენარჩუნებას. საქართველო ამ კონვენციას, რამსარის კონვენციას, შეუერთდა უკვე 1996 წლიდან და 1997 წელს რამსარის კონვენციის სამდივნომ კოლხეთის ეროვნული პარკი და ქობულეთის დაცული ტერიტორიები უკვე აღიარა საერთაშორისო მნიშვნელობის ჭარბტენიან ტერიტორიებად. 2020 წლიდან კი მას შეემატა, ასე ვთქვათ, ჯავახეთის დაცული ტერიტორიების ორი უნიკალური მნიშვნელოვანი საერთაშორისო მნიშვნელობის ტბა, ეს გახლავთ მადატაფას ტბა და ბუღდაშენის ტბა. როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან სწორად სხვათა შორის, რომ წყლის მომარაგებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წყალჭარბტენიან ტერიტორიებს და ზოგადად რა არის ჭარბტენიანი ტერიტორია? ტერიტორია, რომელიც გამოირჩევა განსაკუთრებული ტენით, წყლით, წყალჭარბი ტერიტორია, ძირითადად ჩვენ შეასოციაციას ბადებს, რომ ეს არის ჭაობები, ხომ? წყალჭარბი ტერიტორიები, წყალსატევები, იქ სადაც განსაკუთრებული ბიომრავალფეროვნება სახლობს, ცხოვრობს, იზრდება და ვითარდება, რომელიც სხვა ტერიტორიაზე უბრალოდ ვერ განვითარდებოდა. და შესაბამისად დამატებით კიდევ შემიძლია მოგაწოდოთ ინფორმაცია ჭარბტენიანი ტერიტორიების მნიშვნელობის შესახებ. ეს არის ის, რომ ინარჩუნებს იმ განსაკუთრებულ ბიომრავალფეროვნებას, მტკნარი წყლის დაგროვებაში აქვს უნიკალური, ასე ვთქვათ, როლი, მიწის ზედა და მიწის ქვეშა წყლების რეგულირებას უწყობს ხელს, წყლის გამწმენდი, ანუ ბაქტერიოციდული თვისება გააჩნია, შესაბამისად ეროზიების, ასე ვთქვათ, შემაკავებელი ფუნქცია აქვს და იცავს მის გარშემო არსებულ ტერიტორიას წყალმოვარდნებისაგან, ღვარცოფებისაგან და ზოგადად ის ბუნებრივი რესურსი, რაც მსოფლიოში მოიპოვება, მაგალითად თევზის იქნება თუ სხვა წყლის რესურსის სახით, რომელსაც ცოცხალი ორგანიზმი იყენებს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი წყალჭარბ ტერიტორიებზე იზრდება. ასევე მინდა ჩაგეკითხოთ, აი ტურიზმის მიმართულებით და უშუალოდ რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად პოპულარულია თუნდაც ვიზიტორებისთვის ასეთ ადგილებში? კი ბატონო, კი ბატონო, აი ქთმევდიოდი ზუსტად, რომ ამ ყველაფერი, ასე ვთქვათ, ეს უნიკალურობა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, ვიზიტორი დაინტერესდეს, ჩვეულებრივი მნახველი და ეს მისდულობის ცენტრი, რაც აქვს დაცულ ტერიტორიებს, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ლანდშაფტების კუთხით, ეს იქნება წყალჭარბი ტერიტორია თუ ტყე, ნახევარდუდაბნო თუ ასე შემდეგ, ეს წყალჭარბი ტერიტორიები განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, მიმზიდველობას იჩენენ ვიზიტორების მხრიდან და კოლხეთის ეროვნული
ეროვნული პარკიც, ქობულეთის დაცული ტერიტორიებიც, ამ შემთხვევაში უკვე ჯავახეთის დაცული ტერიტორიებიც, რა თქმა უნდა, გამოირჩევიან ვიზიტორთა სიმრავლით და წყალჭარბი ტერიტორიები ზუსტად რეკრეაციული თვალსაზრისითაც იმისათვის, რომ ვნახოთ ძალიან ბევრი საინტერესო ცოცხალი ორგანიზმი, გადამფრენი ფრინველები, რომლებიც ადრე გაზაფხულზე და გვიან შემოდგომით განსაკუთრებით ძალიან მრავლად გვხვდებიან ჩვენ დაცულ ტერიტორიებზე და ამ მიმართულებით ბერდვუჩიგი, ანუ ფრინველებზე დაკორვების ტურები განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, დიდ ინტერესს იწვევს ვიზიტორებში. რა თქმა უნდა, ეს მიმართულებაც არის განვითარებული. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და დროის დათმობისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერთვებოდა დაცული ტერიტორიების სააგენტოს დაგეგმვისა და განვითარების სამსახურის უფროსი ნატო სულთანიშვილი.